მეტეხის ადმინისტრაციულ ერთეულში ქართული ოცნების საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ალექსანდრე მერებაშვილი იქნება. Მისი კანდიდატურა მოსახლეობას პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გენერალურმა მდივანმა კახა კალაძემ და აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემ წარუდგინეს. შუალედური არჩევნების ჩატარება ადგილობრივ საკრებულოში მეტეხის თემის მაჟორიტარ ელგუჯა გეჯაძის გარდაცვალების გამო გახდა აუცილებელი. თამარ ადვაძე, გეტყვით, ვინ არის ალექსანდრე მერებაშვილი და რა სპირდება იგი მოსახლეობას გამარჯვების შემთხვევაში? Kaspis municipalitetis sopel metexis administratsiul ertheulshi 2016 წლის 22 მაის დანიშნულ შუალედურ არჩევნებში ქართული ოცნების საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ალექსანდრე მერებაშვილი იქნება. ალექსანდრე მერებაშვილი დაიბადა 1978 წელს სოფელ მეტეხში. ის წლების განმავლობაში მუშაობდა სხვადასხვა კერძო კომპანიებში. 2012-2013 წლებში მეტეხის ადმინისტრაციულ ერთეულში გამგებლის წარმომადგენელი იყო. 2013 წელს კვლავ კერძო სექტორს დაუბრუნდა. გამარჯვების შემთხვევაში იგი ადგილობრივებს პირველ რიგში სოფლის გაზიფიცირებას ჰპირდება. საჭირო გახდა რომ შუალედური არჩევნები ჩაგვეტარებინა. 22 მაისს ჩატარდება შუალედური არჩევნები. შანსები რა თქმა უნდა მაქვს. გამარჯვებული პარტიიდან ვარ და მაგითო მაქვს შანსი. მოსახლეობას ვპირდები აუცილებლად. პირველ რიგში რაც დარწმუნებული ვარ რომ გაზი აუცილებლად გავა არა გვაქვს სოფელში გაზი ალექსანდრე მერებაშვილის კანდიდატურა მოსახლეობას ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გენერალურმა მდივანმა კახა კალაძემ და აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემ წარუდგინეს. ქართულმა ოცნებამ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობითი ორგანოს საკრებულოს შუალედურ არჩევნებზე კანდიდატების წარდგენა საქართველოს რეგიონებში აქტიურად დაიწყო. დღეს კასპის რაიონში ვიმყოფებით სოფელ მეტეხში, სადაც ჩატარდება შუალედური არჩევნები 22 მაისს და ჩვენ წარვადგენთ დღეს კანდიდატურა ამ სოფლის მკვიდრი, ეს არის მოსახლეობის მიერ წარდგენილი კანდიდატურა და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ აუცილებლად გავიმარჯვებთ, ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად თითეული არჩევნები და მე დარწმუნებული ვარ მეტეხის მკვიდრი მოსახლეობა ხმას მიცემს ქართული ოცნების წარმომადგენელს. კანდიდატის წარდგენაზე მყოფი ადგილობრივები იმედოვნებენ, რომ ალექსანდრე მერებაშვილი მათ იმედებს გაამართლებს და სოფლისთვის ბევრ სასიკეთო საქმეს გააკეთებს. მხარს უჭერ იმისათვის, რომ არის ძალიან მართალი და სუფთა ადამიანი და ერთადერთი რაც შემიძლია თავი დავდო, რომ ის არავის ერთ კაპიკს არ შეჭამს. ეს და ყოველთვის იმუშავებს სუფთად და მერთის წინაშე იქნება მართალი. ალექსანდრე მერებაშვილი არის ძალიან ძდილობიანი, კარგი განათლებული პიროვნება, წესიერი ადამიანი და ვაპირებთ მხარი დაუჭიროთ კან იმას არჩევნებში. შუალედური არჩევნების ჩატარება ადგილობრივ საკრებულოში მეტეხის თემის მაჟორიტარ ელგუჯა გეჯაძის გარდაცვალების გამო გახდა აუცილებელი. ელგუჯა გეჯაძე ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად გარდაიცვალა.